თუ მედიცინაში დღეს რამეზე შეიძლება ითქვას, რომ ნახტომისებური განვითარება განიცადა ერთ-ერთი ნამდვილად დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების მიმართულება. Targi, რომლის წყალობითაც მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში უამრავ ადამიანს მიეცა შვილის ყოლის შესაძლებლობა. Analogiurat cu acusac mesa cartoloșii s-a dat medicinii scamurci ulat canvitare bultarge pșoris, ert mișnolona ce izleba de sahildes reproductologia. Medic, ce scuhana și dargi seriozul ma canvitare bam, sa medicino turism s-a smisca impulsi de adres cartol reproductologeptan, ucam soplios are erti cu erlita ceamusului pacientebi itare pe mcurnalobas. Amgerat Jordanias clinica și espanitidan ceasulit cuili șesahib chiamut. Noelia da Juan Gabrieli Nana Janelizestan, Cordobas provinciei Dan Mohut. S-a dat snobili cartuli reproductologii și sahib informația, Jordanias clinica și țarma de bit neamcurnalevma espanelma mecobrebma gauziares. Y debido a una enfermedad rara inmunológica que padezco, Ișuiați imunologiuri dava de biscamu, ce mi piradi echimebi orsulobis recomandațias armațlevnen. Achidangamum din are surogația cuentuis erta dirtigamu sau aligahta, romasat miumartet ac sa cartoloși. Cueni arcevani imgamut stile basechnoba romeliți nacnobma espanel matul magaguziara. Mates procesi Jordanias clinica și armate bit caiares. Amitom gadaut huitetrom arcevani sa cartoloze de gerzot am clinica ze gaguegetebina. Ziritati mizezi rizgamut avarciet clinica arisis rom erti nacnobi espaneli გოგონა ძალიან კარგად გვესაუბრა იმ პროცესის შესახებ, რომელიც აქ გაიარა. Და იქიდან გამომდინარე, რომ მას და მე თითქმის ერთნაირი პრობლემა ჰქონდა, არჩევანი ჩვენც შორდანიას კლინიკაზე შევაჩერეთ. Complejo, queríamos que fuese esta clínica sí o sí. La verdad que una vez en Georgia y en la clínica უნდა ვაღიარო რომ ჩამოვედით გარკვეული ეჭვებით. Მაინც უცხო ქვეყანა უცნობი გარემო. Ფლობდით მხოლოდ იმ გოგონას მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, რომელსაც ნოელის მსგავსი მდგომარეობა ჰქონდა და რომელმაც წარმატებით ჩაატარა აქ ეს პროცესი. მიუხედავად ამისა, ყველა დაავადება თითოეულ ადამიანთან ინდივიდუალურია და მით უმეტეს, როცა საქმე ეხება იშვიათ დაავადებას. ამიტომ გარკვეული რისკი არსებობდა იმ რეაქციის გამოვლენის სახით, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს საკვერცხების მედიკამენტოზურმა სტიმულაციამ ასეთ დროს. მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში ჯორდანიას კლინიკაში მოხვედრისას ჩვენი მღელვარება გაქრა, რადგან მთელი პროცესი უწყვეტი გამოკვლევების ფონზე ხორციელდებოდა. ძალიან ყურადღებით იყვნენ ექიმები და სააგენტოს წარმომადგენელი გოგონები. ჯორდანიას კლინიკის საერთაშორისო აღიარება უცბად არ მოსულა. Ყველაფერ ამას პერსონალის ტიტანური შრომა, კლინიკის უახლესი დახვეწილი ტექნოლოგიებით აღჭურვა, ევროპის წამყვან ქვეყნებთან მჭიდრო პარტნიორობა და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, თითოეული თანამშრომლის პაციენტისადმი გულისხმიერი დამოკიდებულება უდევს საფუძვლად. Ჩვენ უკვე დიდი გამოცდილება დაგვეგროვდა ამ საკითხის ირგვლივ. Არაერთმა წყვილმა მოგვართა საქართველოში, რა თქმა უნდა, ქართველებმა და მათ შორის უცხოეთიდან ჩამოსულმა წყვილებმა სხვადასხვა სამედიცინო პრობლემებით. Სწორედ ერთ-ერთი ესპანელი წყვილის რეკომენდაციით მოხვდნენ ნანა ჯანელიძესთან ნოელია და ხუან გაბრიელიც. Წყვილი სამედიცინო თვალსაზრისით საკმაოდ რთულ кейს წარმოადგენს. შესაბამისად, განსაკუთრებულ ყურადღებასა და პროფესიულ დაკვირვებას მოითხოვს. Pacientები, რომელთაც დღეს უნდა ჩაუტარდეთ ეს პროცედურა, საკმაოდ საინტერესო შემთხვევა ჩვენთვის, ვინაიდან ეს არის რთული შემთხვევა, ამის შესახებ ჩვენ გუნდის წევრებმა ვიფიქრეთ, ჩავეტარეთ კონსილიუმი, ვიმსჯელეთ პაციენტის მდგომარეობის შესახებ და მივიღეთ გადაწყვეტილება და ველოდებით საუკეთესო გამოსავალს. Lo nuestro fue una decisión difícil, ya que debido a la enfermedad de Noelia ამ გადაწყვეტილების მიღება ჩვენთვის მარტივი არ იყო ნოელია ავადმყოფობის გამო. Არსებობდა გაურკვევლობა იმის თაობაზე, თუ რა შედეგებს მოიტანდა მედიკამენტოზური სტიმულაცია. აქედან გამომდინარე, იგი სრულ კონტროლზე აყვანილი. Წამოსვლამდე რამდენიმე დღით ადრე ესპანეთშივე ჩაუტარდა ყველა საჭირო გამოკვლევა. დაბრუნების შემდეგაც გადამოწმდება მისი მდგომარეობა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მის ჯანმრთელობას არ მიადგეს ზიანი სტიმულაციის შედეგად.
în urmă organa copiere bazogată tigegme va imșam tăcere de sat colsurs găcino șuili. Tumtă arse bab gansa cotrebuli imșam tăcere biro de sat coltan garda în probleme sare sat una opbacui arse bab stan chlebisame tori dava de bebi romlebit că ideu pro artuleps mat gamos savas. Magram da grov da iz gamot stile bab practica de tăcere de cei ni gundi principiem zădari mistuiș rom colartul imșam tăcere vas gam coltes da arse bab gani chilos ne bismiari imșam tăcere cort individualuri. Noeliasa da Hua Gabrielis შემთხვევაც სწორედ ასეთია, გამორჩეული. Საკმაოდ რთული, თუმცა ეს სწორედის შემთხვევაა, როცა განსაკუთრებული ფასი სამედიცინო პერსონალის პროფესიონალისტთან ერთად მის დამოკიდებულებას პაციენტებისადმი ფსიქოლოგიურ მიდგომას ენიჭება. Al llegar aquí encontramos un equipo de profesionales. Ჩამოსვლისთანავე ჩვენს მიმართ თბილი და პროფესიონალური დამოკიდებულება ვიგრძენით. აქ ყველა ძალიან მოსიყვარულია. ყავს ჩვენი ექიმი, ქალბატონი ნანა, ემბრიოლოგი ხიმენა და ძალიან ყურადღებიანი ექთნები, რამაც თავი მშვიდად გვაგრძნობინა. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი დაავადებიდან გამომდინარე სტიმულაციის პროცესი რთული იყო, ამიტომ სრული კონტროლი მჭირდებოდა, რაცაც ნამდვილად დამხვდა. მიტარდებოდა უწყვეტი გამოკვლევები, ექოსკოპიები, ყოველდღიური ვიზიტები და მონიტორინგი. ვიღავით აბსოლუტური კონტროლის მეთუმეტეს როცა არ ხარ შენს ქვეყანაში და შენი ექიმების გარემოცვაში, რასაც ვეძებდით სწორედ აქ, შორდანიას კლინიკაში ვიპოვეთ. Estaba buscando y aquí lo he encontrado. Yo soy más un acompañante aunque también tenga parte en el proceso, pero la protagonista real Maximalurat ცდილობ მის გვერდით გომას და დახმარებას. ცდილობ გავუგო რადგან ის უფრო არის მთავარი გმირი, მე კი ასე რომ ვთქვათ, უფრო თანმხლები ვარ პროცესის. გვქონდა დღეები, როცა ემოციური თვალსაზრისით განვიცდიდით აღმასვლასაც და დაღმასვლასაც. ეს ნორმალურიცაა, მაგრამ ვფიქრობ, რომ წარმატებით გავიარეთ პირველი ეტაპი. იმედებს ვამყარებთ, რომ ჩვენი და ყველა თქვენგანის ძალისხმევა დადებით შედეგს გამოიღებს. მალე გავიგებთ, რამდენად ოპტიმალურია მასალა. Ჩვენ გვინდა რომ დადებითი შედეგები მივიღოთ, რა თქმა უნდა, და ამიტომაც ვიბრძვით ამ შედეგის მისაღწევად კლინიკის პერსონალთან ერთად. Და იმედი გვაქვს, რომ ერთად მივახწევთ იმ მიზანს, რომელსაც ქვია გვინდა გავხდეთ მშობლები. Მაშასე პირველი ნაბიჯი დიდი მიზნისკენ გადადგმულია. Მათ ძალიან უნდათ მშობლები გახდნენ. ხოლო როცა არსებობს ამ ხელა სურვილი წინააღმდეგობას აღარ ქმნის არც გეოგრაფიული, არც ენობრივი ან სხვა ბარიერი. Ალბათ ამიტომაც ისინი სწორედ იქ მოხვდნენ, სადაც უნდა მოხვედრილიყვნენ. იმ ექიმების ხელში, ვისიც წყალობითაც უკვე საქართველოსშიც და მის ფარგლებს გარეთაც უამრავმა ადამიანმა შეიგრძნო მშობლობის ბედნიერება. Იმედია, ნოელია და ხუან გაბრიელის შეუერთდებიან ამ ვრცელსიას და ესპანეთის ულამაზეს სამხრეთ პროვინციაში უკვე თავის ახლობლებთან მოყვებიან ამბებს ქართულ კლინიკაზე, სადაც მათოცნებას ფრთები შეესხა. თუმცა ჯერ წინ კიდევ გრძელი გზაა. მთავარი კი ისაა, რომ სანუკვარ მიზნამდე სვლა დაწყებულია. დაგველოდეთ, გაგრძელება იქნება. შეხვედრამდე ჟორდანიას კლინიკაში.